Da, așa că tava zăbut pe din Ivan Ișultan exclusivul interviu cu cel fragment. Ați șeheba adgilobriu თვითმართველობას Mihail Saakashvili am situația suțoda provinciului dictatura da საქართველოს ორგანიზაცია. Თქვენ როგორ შეაფასებთ ამ შეფასებას? Და ასევე რა შეეხება 64 თვითმართველობას, რომელიც სულ არის საქართველოში, მათგან 30-ში უკვე ნაციონალური მოძრაობა არ არის უმრავლესობაში. Საუბრობენ იმაზე, რომ ამ ეს პროცესები არის პროვოცირებული მთავრობიდან. Მოდის ეს პროცესები, თქვენ როგორ შეაფასებთ? Საუბრობს ისე ოპოზიცია. Ძალიან კარგი კითხვა და მე ვაპირებდი და ძალიან დროულია საერთაშორისო და მინდა საერთო ანალიზი გავაკეთო. Რას უკავშირდება მათი ასეთი განცხადებები ბოლო დროინდელი, რომელიც ძალიან ბევრ კითხვებს ბადებს. Მათი თვის იგივე რაც გვინდა ასვით, თქვა ძალიან ბევრ კითხვებს ბადებს და აშკარად ჩანს, რომ ახალი აგრესია გამოავლინა სააკაშვილმა და აშკარად ჩანს რაღაცისთვის მზაობა. Მე არ ვიცი, როგორ გძნობს, მაგრამ საზოგადოებიდან მე ბევრი კითხვები მომდის და მე მოახერხებ ხო რომ განგიმარტოთ საერთოდ რა ხდება. Მე დავიწყებდი იმით, რომ ჩვენ საქმე გვაქვს, სისტემასთან, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს დანაშაულებრივ სისტემით. Და ამ სისტემის ხვებლნი არიან ძალიან ბევრი ყოფილი ჩინოვნიკები. Მე კიდევ გავიხსენებ, რომ პირველ წლებში მეც ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა სააკაშვილთან, მეც ბერს ვეხმარებოდი, ბერჩევს ვაძლევდი, იმის შემდგომ, როდესაც დავწმუნდი, რომ ის ძალიან ბევრ შესთანხმებას უშვებოდა და მათ განსაკუთრებით 7 ნოემბერი და თქვენი ტელევიზია, რომელიც ახლა დაიბრუნა ხოლმე მეპატრონემ, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, როგორ შეიჩნენ, როგორ დაარბიეს, როგორ მიისაკუთრეს, ამის შემდგომ მე მასთან შევწყვიტე ურთიერთობა, მე ეს მოახერხე თავისუფლად, მაგრამ ძალიან ბევრმა გუნდის წევრმა, ვინც ისევე ენდობოდა მას, ისევე მიხვდა, როგორც მე პირველ ეტაპზე ვეხმარებოდი, ვერ მოახერხა და არ იყო იოლი ესე მარტივად გამოსვლა ამ გუნდიდან და ამ პირველანდელი გუნდის შემდგომ წევრები დაემატნენ მე მთავრობის წევრები მიყავს ხელისუფლებაში წინა ხელისუფლების ესე შემდგომ მოხერხდა ჩამოყალიბება სისტემის, ჩემი აზრით დანაშაულებრივი სისტემის. Და ამ სისტემის მსხვერპლნი გახდნენ ძალიან ბევრი ყოფილი ჩინოვნიკები. Და ჩემი აზრით ამ სისტემის მსხვერპლია დღეს თვითონ მისი ძირითადი დამფუძნებელი სააკაშვილი და მისი ძირითადი იდეოლოგებიც. Ai amis da sabutebas, romesaris, da nașa ulegurui sistema, zalian, ditchan stilul dime, procesi, arcevnebis, da arcevnebis și mdgumac. Parametru europele vitu americale biegas cohabitația, urtiertova, da zalian, ca să-mi odhune bire, un rogor hteba, da batim rebebi, tuitun reacția, tu ga sot pirulit ridan, pirulit da batim rebidan, ciunit remandeli opoziției, agresiul i-am ghide buleba, რომ ყველა დაპატიმრება ითვლებოდა პოლიტიკურად, ყველა ჩვენი ქმედება ითვლებოდა შერჩევით სამართლად და ამის მაქსიმალური აჟიტირება ხდებოდა. ჩვენი გუნდიდან დღეს არავინ არ იცის, რომ მე ამას შეგნებულად უკეთებდი პროვოცირებას, თუ გინებათ. პროვოცირება ამას არ შეიძლება დაერქვას, თუმცა ეს სიტყვა ჯობია პროვოცირება გნებობ და დატოვეთ, მაგრამ აქვე განმარტებას გავაკეთებ. Მე მაქვს ხედულობაში ის, რომ მაქსიმალურად ხელს არ უშლიდი პროცესებს. Მე სამართალდამცავ სტრუქტურებს არ მიუთითებდი, მაგრამ შემეძლო შეფერხება ალბათ, რომ პოლიტიკურად არ არის გამართული ეს, ჯობია მოусმინოთ ევროპელებს, ჯობია მოусმინოთ ამერიკელებს და ჯობია ეს დროში გავწელოთ ეს შემდგომ და ნუ გამოვიწვევთ რაღაც ახალ საშინელებას. ევროპელებიც და ამერიკელებიც, ვინც დღეს მოგვიწოდებენ საქართველოს კოჰაბიტაციაზე და რომ ძალიან აღშფოთებულნი არიან ამდენი დაჭერებით იყვნენ პირველ ეტაპზე, თუმცა ახლა აბსოლუტურად ყველაფერი გაიგო, რაც ხდებოდა და განსაკუთრებული აღშფოთება შეინარჩუნა ისევ უმცირესობამ, ვინც თვლის, რომ მიდის შერჩევითი სამართალი და პოლიტიკური ანგარიშსორება და მხოლოდ ამ კუთხით მოგვაწოდებენ, რა ხდება რეალობაში და რა ხდებოდა რეალობაში, რაც მე ძალიან კარგად ჰქონდა გათვლილი პირველი დღე და მთავრობაში მოსვლის. Და ახლა მინდა განმარტებები გაუკეთო უმცირესობასაც, საზოგადოებასაც და თუ გნებავთ
უმრავლესობას საკუთარი გუნდის წევრებსაც. ბაქოში ვიზიტისას ერთ-ერთი მთავარი თემა ყარსი ახალქალაქის რკინიგზის მშენებლობა იყო. ამას რამდენიმე კრიტიკული მოსაზრება მოყვა საქართველოშიც და აზერბაიჯანშიც. თქვენ თავადაც აღიარეთ, რომ თქვენი მოსაზრება იყო პოლიტიკურად გაუმართავი. ვიზიტის შემდეგ დაგჩა თუ რა რაიმე კითხვები ამასთან დაკავშირებით და რომ შეგვიფასოთ ეს ოფიციალური ვიზიტი ბაქოში, რომელიც იყო მეორე ევროპის შემდეგ. Arătăs mă, kitus niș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 
ვიდეოლად პირველ ეტაპზე, ახლა შემიძლია გავიმეორო, შეიძლება იქ რაღაც კითხვები დარჩეს, მაგრამ ეს კითხვები არის აბსოლუტურად მოგვარებადი და ძალიან იოლად დარეგულირებადი ორ პარტნიორს შორის და ეს არის წევს არავითარ გამწვევებას. Ну, ოპონენტებს გაუჩნდა სურვილი ამის გამწვევების და ამიტომაც ესე დაატრიალეს ეს თემა. Თუმცა აბსოლუტურად კორექტული იყავი ყველა განცხადებაში და თუმცა შემიძლია იგივე გავიმეორო, რომ მას ეს არის გეოპოლიტიკურად ძალიან კარგი პროექტი, ეკონომიკურად საერთო ჯამში ეს იქნება ძალიან მომგებიანი და ძალიან საინტერესო პროექტი. პირველ ეტაპზე კიდევ მეორე დაშვების პროცესში დაჭირდება დარეგულირება და ის კითხვები, რაც მე ვთქვი, არავის არ ძაბავს. არ იძაბებიან აზერბაიჯანელები, აბსოლუტურად გაგებით მოეკიდნენ ამას და არავითარი კითხვა არ ჩება ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ვიზიტს, რომ შეაფასოთ შედეგები. ვიზიტი იყო ძალიან საინტერესო. Მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავხადო აზერბაიჯანის პრეზიდენტს ბატონ ილჰამ ალიევს ესეთი თბილი მიღებისათვის. Absolutorat formatic znoboda, tedi pativisema, ce nigunde s-a admi. Radșeh, ba, tuitun vizit sta, stabilizile vas vizit și îndrum, stabilizile vas max, dalian didi, dalian grma, pirul lixi, polazim tavari, radșeh, nahe vizit izros, megavicani, dalian nicieri adamien. Mi se da cuicodi, da usreglat, rom, patoni alievi, ilham alievi, o să vă bașaris, dalian nicieri, prezidenti, dalian უკაცრავად კი ვარ შეიძლება პრინციპში შეიძლება ვაფასებ, მაგრამ ნორმალურია კოლეგის შეფასება, მე ახტოვანებული ვარ მისი ნიჭიერებით და მე შემიძლია ეს დავასაბუთო რა მაქვს ხედელობაში. გაზის ტარიფს რაც შეეხება, შეთანხმდით თუ არა აზერბაიჯანის თუ აზერბაიჯანულ ხარესთან? ტარიფს მე საუბარი აღარ მქონდა. Თუ გაიხსენებთ ისე პრესკონფერენციას, როდესაც აზერბაიჯანელმა ჟურნალისტმა დამისვა შეკითხვა, მე იქ გავეცი პასუხი, რომ რა თქმა უნდა აბსოლუტურად მადლიერებას გამოხატავთ აზერბაიჯანელი აზერბაიჯანის მთავრობის მიმართ და რა თქმა უნდა ჩვენ ყოველდღე ძალიან კარგ ფასებს და არ ვაპირებთ მეთქი გაზზე, გაზის ფასებზე ვივაჭროთ. Და აქვე არ შემიძლია კიდევ ხაზი გაუსვა დამოკიდებულებას ორ ქვეყანას შორის და კიდევ მინდა ერთხელ დავარწმუნო საქართველოს მოსახლეობა, რომ რა თქმა უნდა აზერბაიჯანთან ჩვენ გვექნება სტრატეგიული ურთიერთობა და არა მარტო მეგობრული, ჩვენ ორი ქვეყნის ურთიერთობა უნდა ავიყვანოთ ისეთ დონეზე, რომ ურთიერთ შეთანხმების გარეშე არც ერთი ნაბიჯი და არც ერთი ქმედება არ განვახორციელოთ ერთმანეთის მეორე ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო. თუ გნებავთ გას, როგორი წესითაც გვაწვდიან აზერბაიჯანელები, ის რომ კონტრაქტის ზემოთ ჩვენ ყოველდღე ძალიან დიდი რაოდენობის გასს, განსაკუთრებით ზამთრის განმავლობაში, არავინ არ გვეკითხება. ფაქტით უხდით, რამდენსაც მოვიხმართ. Და ის რომ კონტრაქტში გათვალისწინებული ძალიან ხშირად ვერ ხარჯავთ, მაგალითად ზაფხულის განმავლობაში, არც არავინ არ გვეკითხება, რამდენსაც ხარჯავთ, იმდენს ვიხდით. ესეთი მე ბიზნესში ვიღავი კონტრაქტი, წარმოუდგენელია. რაკაც დამოკიდებულება ჩანს და კიდევ ერთ მინდა ხაზს გაუსვა, რომ ხაზი ერთს მინდა კიდევ ხაზი გაუსვა, სანამ გაზის ფასს დაუბრუნდებოდე, რომ მახსენდება და ამიტომ არ შემიძლია გვერდი აუარო. საერთო დამოკიდებულებას თუ ნახავთ აზერბაიჯანელი ბიზნესმენების საქართველოს მიმართ, გარდა ინვესტიციებისა, არსად არაფერში არ შეიმჩნევა, რომ იმაზე მეტი მოითხოვონ, რაც მათ ეკუთვნის, თუმცა უდიდეს ინვესტიციებს ახორციელებენ. Და აბსოლუტურად კორექტული დამოკიდებულება აქვთ, აბსოლუტურად მეგობრულად ექცევიან ჩვენ სახელმწიფოს, არ ცდილობენ აიღონ იმაზე მეტი, მე არა მაქვს ხედულობაში მხოლოდ ბიზნესი, იციან რომ ქვეყანას აქვს საკუთარი კულტურა, აქვს საკუთარი საზღვრები, აქვს საკუთარი ტრადიციები, ყველაფერს ამას განუხრელად პატივისცემენ და ეჭქვეს არ აყენებენ და არავითარი დამოკიდებულება საეჭო მათი მხრიდან არ იგრძნობა.